გარჯვათ, მოგესალმეს. მაგრამ როგორი როგორც გარდები დღეს მოიხებ ბლოგსაც და გეიმპლეისაც, მოდი ეგ ვთქვით. მოკლედ, დღეს ვნახავთ თუ როგორია შაფტის, ანუ ლურჯი ეფექტი, როგორ მე გადაღებავი და რა ვიდეოს, მაგრამ ანუ სიხარულისგან გამოხატე ემოციები და ამის შედეგად დედაჩემმა რაღაც არ მოთხოვა, რის გამოც გამიფუჭდა ვიდეო. და ამიტომ ვერ დავდე ის ვაიმე ჩანდა. ნუ ისევ შეჯობია. თუ შეუტრიალდებით ესე ნუ შაფტი ამივიდა რა 100000 კრისტალი რო ამოსვლა და უფრო კარგი იქნებოდა. ნახეთ. აი ძალიან მაგარია. და ვიღაცა მესურს. არა რა თქმა. ვიდეოს ვიღებ. ვიდეოს ვიღებ. ოკეი. FPS შეხედეთ. 10 FPS. 3 FPS 17 ვაიმე. 100 FPS. აი ნახეთ. 6 FPS. კარგი რა. ახლა აი ლურჯი ეფექტი უფრო მაგარია რაღაც. ეს დავაყენე. მოკლედ, ახალ მოკლედ მომივიდა, მაგრამ დასასრულს უკვე მივუახლოვდით და თუ მოგიწონათ ვიდეო დალაიქეთ, დაკომენტარეთ და შევხვდებით მომავალ ვიდეოში. ნახვამდის. მოკლედ. Bakın.